ჩვენ კვლავ უბრუნდებით ბათუმსა, სადაც ამ წუთებში შუაში ერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თვითმფრინავი ჰილარი კლინტონის ვიზის ნოდარ ჩაჩუა აშუქებს მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ნოდარ, რატომ დაიგვიანა სახელმწიფო მდივნის თვითმფრინავმა? ტექნათი ჯერჯერობით უცნობია თუ რატომ დაიგვიანა სახელმწიფო მდივნის თვითმფრინავმა, თუმცა როგორც თქვენ კაცში ხედავთ უკვე სახელმწიფო მდივნის თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დაჯდა, როგორც მე ასევე ვხედავ, მას ხვდებიან საგარეო საქმეთა მინისტრი გრიგოლ ვაშაძე, ასევე მინისტრის პირველი მოადგილე ნინო კალანდაძე, ასევე საქართველოს ელჩი ამერიკაში თემურ იაკობაშვილი და ასევე ჩვენთვის ცნობილია ისიც, რომ დღეს ჰილარი კლინტონს შეხვედრები, ოფიციალური შეხვედრები არ აქვს, იგი პირდაპირ აეროპორტიდან გაემგზავრება სასტუმროში და როგორც უკვე ჩვენთვის არის ცნობილი, იგი ჩამოვიდა სომხეთიდან. რაც შეეხება ოფიციალური შეხვედრები, ჰილარი კლინტონს უკვე ექნება ხვალ დილიდან და იქნება ამერიკა საქართველოს პარტნიორობის ქარტის საბჭოს ხდომა, რომელსაც თავად ჰილარი კლინტონი ხელმძღვანელობდა თავმჯდომარეობს. თანათავმჯდომარე კი არის ნიკატაური. ეს არის ქარტია, რომელიც ამერიკასა და საქართველოს შორის გაფორმდა და რომელიც ხუთი ნაწილისაგან შედგება. პირველი სამი ნაწილი ეხება ამერიკა საქართველოს შორის თანამშრომლობას, როგორც ეკონომიკური განათლების და ასევე სხვა უსაფრთხოების სფეროებში, ასევე მისი მეოთხე ნაწილი არის უკვე დემოკრატიის გაღრმავება და პირველი პრინციპია სწორედ დამოუკიდებელი მედიის არსებობა და ასევე ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, ხოლო შემდეგი პრინციპებია უკვე სასამართლოს დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, როგორც ჩვენი მაყურებელი კადრში ხედავს, ჰილარი კლინტონის თვითმფრინავი უკვე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დაჯდა და მას თავისი ქართველი კოლეგა გრიგოლ ვაშაძე ხვდება. მადლობა. მე ოპერატორს ვთხოვ, თუ არის შესაძლებლობა რაღაც კადრში დავტოვოთ. მადლობა, ნოდარ.